მოგესალმებით, YouTube-ზე იწყება ახალი საინტერესო პროექტი. თუ გაქვთ ეკრანგატეხილი ტელეფონი, Android-ებზე მაქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში საუბარი, ეს პროექტი თქვენთვის არის. თუ რაღაც მიზეზების გამო ვერ ახერხებთ თქვენი ტელეფონის შეკეთებას, შეიძლება ამ პროექტის ფარგლებში სრულიად უფასოდ შეკეთდეს თქვენი ტელეფონი. ამისთვის საჭირო იქნება მხოლოდ YouTube არხის გამოწერა, ამ ვიდეოს გაზიარება და დალაიქება. აი აქ ამონათდება ნომერი, იმედია დავამონტაჟებ, თუ არა და აღწერაში იქნება მითითებული, სადაც შეძლებთ WhatsApp-ის საშუალებით დაკავშირებას. თქვენი მხრიდან საჭირო იქნება ორი-სამი სურათის გამოგზავნა და მობილურის მოდელი. თუ რაიმე ვიზუალური სხვა დაზიანებაც აქვს ტელეფონს, ეკრანის გარდა, რა თქმა უნდა, ისიც შეიცვლება და მაქსიმალურ ახალ მდგომარეობამდე მივიყვან ტელეფონს. თუ იცით, რომ თქვენ მობილურში წყალია შესული, ზღვაში იბანავა შიგნით, ბაყაყი ზის ან დევი ცხოვრობს, სამწუხაროდ ასეთი ტელეფონის შეკეთება ვერ მოხერხდება. კიდევ ერთი დეტალია, შეიძლება ბევრი ადამიანის შეტყობინება გავხსნა და პასუხი ვერ დაუბრუნო, ამაზე ნუ მიწყენთ, ეს იმას ნიშნავს, რომ თქვენი ტელეფონის შეკეთება ამ ეტაპზე ვერ მოხერხდება. ამ ტელეფონს რამდენად გააკეთებ და რაღაც ესეთი ტექსტებიც არ არის საჭირო და ვერ გიპასუხებთ, რადგან ეს არის მხოლოდ პროექტი, სხვა ცალკე ტელეფონები არ შეკეთდება, მხოლოდ და მხოლოდ ამ პროექტის ფარგლებში. ვისაც ვუპასუხებ, მის ტელეფონს შევაკეთებ, რა თქმა უნდა, სრულ ინფორმაციას მოგაწვდით, როგორ შეძლებთ გამოგზავნას ტელეფონის, თუ რეგიონში ხართ ფოსტის საშუალებით, თუ თბილისში ხართ, პირადად შეხვედრაც არ არის პრობლემა. იმედი მაქვს, ბევრ ადამიანს დავეხმარები, იმედია კარგი პროექტი გამოვა. დაახლოებით 15 დღე დაჭირდება მობილურის შეკეთებას. როგორც თავშივე აღვნიშნე, სრულიად უფასო იქნება, თუ ვინმეს თანხის გადახდა ენდომება, არ არის პრობლემა, თუ უფასოდ გინდათ, არც ეგ არ არის პრობლემა და სულ ეს იყო. იმედია, კაი პროექტი გამოვა და დროებით წარმატებით.